კომუნიკატორი ისევ პირდაპირ ეთერში და ჩვენ რამდენიმე წუთი გვაქვს იმისთვის, რომ ონლაინ სკანირება მოვახდინოთ, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ, ტელეფონის ნომერი 2930 დაიკავეთ რიგი და ბოლო ნაწილში, გადაცემის ბოლო ნაწილში ჩვენ გაგესაუბრებით, დაგელაპარაკებით იმ თემებზე, რომელიც თქვენ გაინტერესებს. რიგს გარეშე კი შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ზე, სადაც არსებობს რიგი და არ გჭირდება სპეციალური ხელსაწყო, ანუ ტელეფონში შეგიძლიათ მოგწეროთ ყველა ადგილიდან, სადაც ინტერნეტი გაქვთ, გამოგვიგზავნოთ ფოტოები, ვიდეო მასალა და ასე შემდეგ. ძალიან გვეხარია, როდესაც ვიღებთ ხოლმე ვიზუალურ მასალას. კეთილი, ახლა ჩვენ ერთი საინტერესო ამბავი უნდა ვაჩვენოთ, ესეც ფეშენს ეხება. ოღონდ ფეშენს და დრონებთან, მე მგონი გავხდებით დრონების ესეთი მემატიანეები. მოკლედ, დრონი მოგეხსენებათ, არის ესეთი ხელსაწყო, რომლის შესახებაც ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, ძალიან კარგი ხელსაწყოა და იმდენად ყველა სფეროში გამოიყენება უკვე დრონი, რომ მოეწყო სპეციალური ჩვენება, ფეშენ შოუ, ანუ მოდის შოუ, სადაც არ იყვნენ წარმოდგენილი ჩვეულებრივი მოდელები, ესეთი სტანდარტული ლამაზით 80-60-90-ზე და დიზაინერების მიერ შექმნილი ძალიან ლამაზი და მშვენიერი ტანსაცმელი დაქონდათ დრონებს. ანუ მათ პრინციპში კადრს რო შეხედავთ, მიხვდებით, რაზეა საუბარი. ყველა ის სამოსი, რომელიც შექმნეს კონკრეტული კოლექციისთვის ადამიანებმა, მათ ჰქონდათ დრონები და ატარებდნენ ამ ადამიანებს, ანუ ამის ნაცვლად, ამ კონკრეტული კადრის ნაცვლად, რასაც ფეშენ ვიკებზე ხართ ხოლმე ჩვეული, იყო ზედა კადრი, ვაჩვენოთ მერიკო ზედა კადრი, აი ეს კადრი, ანუ დრონები იყვნენ მათი დამტარებლები. ძალიან საინტერესო ესეთი ინოვაციური შოუ იყო. ნახოთ კიდე რა სიახლეებს გვპირდება. შეგვიძლია მცირე ვიდეოც ვაჩვენოთ, იმისათვის რომ უფრო ნათელი იყოს წარმოდგენა იმის შესახებ, რაზეც ვსაუბრობთ. აი ესე უცნაურად ცოტა მოჩვენებებს გავს ეს სამოსის ფრიალი ფეშენ ვიკზე, თუმცა ესეთი საინტერესო იყო. სტილი ერთად დაცულია. ხო, მე მგონი დაცულია ადამიანური რესურსების მხრივაც, ანუ ერთი დრონის შეძენა ალბათ უფრო იაფიჭდება, ვიდრე მაღალანაზღაურებადი ლამაზი გოგონების დაქირავება, თუმცა სამოდელო ინდუსტრიას შეიძლება ესე დაემუქროს, მაგრამ მე მგონი მხიარული სანახაობა იქნებოდა. ხოლოს თავარია დრონი არის ის, რომელსაც მართავ, შეგიძლია ზემოთ აიტანო, ქვემოთ ჩამოიტანო, ცალკეულ დამთვალიერებელს ახლოს მიუტანო, ესა თუ ის სამოსი. მოკლედ ესეთი მხიარული გასართობი მოიძებნა მოდის სამყაროში. და მოდის თემაზე, ხო? კიდე უნდა გავაგრძელოთ. მოდის თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ეს კონკრეტული წინდები ყველა ესეთ თანამედროვე გამოცემაში, ფოკასული კვირის განმავლობაში ტოპ ადგილებზე იყო. საქმე ეხება იმას, რომ ერთ-ერთმა დიზაინერმა გადაწყვიტა აიღოს კლასიკური ნამუშევრები, ამ შემთხვევაში გულისხმობთ მხატვრობას, მონა ლიზას ხედავთ თქვენ კადრში და ისინი გამოსახოს წინდებზე. მნიშვნელოვანია ის, რომ ესეთი ყველა პრინციპში ძალიან ცნობილი ბილინახატია, მუნკის ყვირილს ხედავთ ამ შემთხვევაში და ძალიან კარგად არის შეხამებული ფეხსაცმელს, საზაფხულო ფეხსაცმელს ძალიან უხდება ეს ნახატები. ეს წინდა უკვე ამ შემთხვევაში? კი, ეს წინდები, ხო. აი ესეც ფრიდა კალო, მოკლედ თუ გადაწყვიტავთ, რომ რაიმე განსაკუთრებული გინდათ, აგერ ბატონო განსაკუთრებული წინდები. კეთილი, მართლაც საინტერესოა და ყოველდღიურად მოდა ისე ვითარდება, რომ ანუ პრინციპში უკვე ძალიან რთულია, როგორც რიგ შემთხვევებში მოდას ფეხი აუწყო და ძალიან ისეთი მოდური იყო. თუმცა მოდამ პრინციპში წარმატებით შეითავსა ყველაფერი, რაც კი შეიძლება შეითავსოს, როგორც ტექნოლოგიები, ასევე მხატვრობა, ხელოვნება, ანუ ძალიან ყოფითი და მომხმარებლური გახდა და იაფასიანი, პრაქტიკულიც, მოკლედ ყველასთვის გახდა მოდა.